არჩევნების თარიღის გამოცხადებასთან დაკავშირებით სამართლიანი არჩევნების შემდეგ შენიშვნები აქვს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასაც. არასამთავრობო ორგანიზაციაში პრეზიდენტის განკარგულების 8 აგვისტოდან ძალაში შესვლას რისკის შემცველად მიიჩნევენ. მესამე სექტორის წარმომადგენლების შეფასებით შესაძლებელია წინა საარჩევნო კამპანიის ვადების არასწორად გამოყენება მოხდეს, ვინაიდან საქართველოს საარჩევნო კოდექსის თანახმად წინა საარჩევნო კამპანია იწყება არჩევნების დანიშნვის თაობაზე გამოცემული სამართლებრივი აქტის გამოქვეყნებისთანავე. შესაბამისად, პრეზიდენტის განკარგულების ის ჩანაწერი, რომელიც აქტის ძალაში შესვლის თარიღად 8 აგვისტოს განსაზღვრავს, წინააღმდეგობაში მოდის საარჩევნო კანონმდებლობასთან. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიაჩნიათ, რომ საქართველოს მთავრობამ განკარგულება მოტივირებული შენიშვნებით პრეზიდენტს უკან უნდა დაუბრუნოს. კანონმდებლობის საწინააღმდეგოდ ხელოვნურად მოხდეს წინა საარჩევნო კამპანიის დაწყების თარიღის გადავადება, ვინაიდან საქართველოს საარჩევნო კოდექსის თანახმად წინა საარჩევნო კამპანია იწყება არჩევნების დანიშნვის თაობაზე გამოცემული სამართლებრივი აქტის გამოქვეყნებისთანავე. შესაბამისად, პრეზიდენტის განკარგულების ის ჩანაწერი, რომელიც აქტის ძალაში შესვლის თარიღად განსაზღვრავს 8 აგვისტოს, წინააღმდეგობაში მოდის საარჩევნო კანონმდებლობასთან. მიგვაჩნია, რომ საქართველოს მთავრობამ განკარგულება მოტივირებული შენიშვნებით საქართველოს პრეზიდენტს უკან უნდა გადაუგზავნოს.